ხო არ ვიცი ახლა ხაბეიშვილს არასერიოზულ ადამიანს რამდენად სერიოზულად უნდა უპასუხო, თუმცა ერთ საინტერესო დეტალს გეტყვით. ხაბეიშვილი, მიშა, შალიკო, ეს არის ერთი ტიპის ადამიანები და განცხადებები და მესიჯებიც არის ერთგვარი. ერთიან შინაარსს შეიცავს. ამ ადამიანებს რა უნდა უთხრა ეხლა, არ ვიცი რამდენად სერიოზულად უნდა უპასუხო, თუმცა ერთს ვიტყოდი, რომ თქვენ ალბათ მთაწმინდა იცით. სატელევიზიო ანძა იცით. ისიც იცით, რომ ჩვენ რეაბილიტაციას ვაპირებთ, საკმაოდ მნიშვნელოვან პროექტს ვახორციელებთ რესტორნის სახით, გვქონდა ბიზნეს სექტორთანაც შეხვედრა, გავაცანით პროექტი, საკმაოდ დიდი ინტერესია, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი არის ის, რომ ჩვენ იქ ადგილს ვაფართოვებთ, გამოსაქანებელ ადგილს და შეუძლიათ ეს ადამიანები, ვინც ჩამოვთვალე, აბრძანდნენ და ეხლა ნუ მიშას არ გამოუვა, მას ჰოლანდიიდან შეუძლია გამოექანოს უფრო. ბატონო კახი, რომ ეს არ იყო კორექტული. კი, როგორიც არის გამონათქვამები, ისეთია პასუხები. ძალიან მარტივი. გაზპრომთან.